ფეხბურთი ბათუმის დინამოს დიდი ისტორია აქვს. ისტორია ორი ფეხბურთელი მოაწყო შემდეგ დარტყმა რისკებლობა ის რომ ბათუმის დინამოს მაისურს ვატარებ და დარწმუნებული ვარ ეს ყველა თითოეულმა ფეხბურთელმა გაითავისა. იმ ხელას იყვალოს ნუ თითოეს ჩვენგანი რომ ვარჯიშეც და თამაშეც იგრძნობა რისთვის ვარ და რისთვის ვაკეთებ თამაშს. ლევანდელი წელი გაცილებით უკეთესი იქნება ჩვენი კლუბისთვის. ყველა ხდება თუ როგორი მნიშვნელოვანი წელია წელს. მაქსიმალისტები ვართ და ყველა ტურნირზე ველოდებით გამარჯვებას. ჩვენ გვინდა რომ ეს საიუბილეო 100 წელი ჩემპიონები დაუგვირგვინოთ. მადლობა მობრძანებისთვის. ეს მნიშვნელოვანი დღე გვაქვს. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში კროკობეთი აქტიურად გახდა ქართული სპორტის მხარდამჭერი. წინა წელს გავედით საერთაშორისო ასპარეზზე და გავაფორმეთ მემორანდუმი ნაპოლისთან და გავხდით ნაპოლის რეგიონალური პარტნიორი ევროპის მასშტაბით. ამას არ გაუნელებია ჩვენი სურვილი, რომ ვიყოთ ქართული სპორტის აქტიური მხარდამჭერები და ისევ წვლილს შევიტანოთ მის განვითარებაში. გავაფორმეთ მემორანდუმი დინამო ბათუმთან. ამ მემორანდუმის ფარგლებში ჩვენ ვართ დინამო ბათუმის გენერალური სპონსორი. ესეც ერთი ახალი ნაბიჯია გადადგმული იმისკენ, თუ რა შეუძლია ბიზნეს გააკეთოს საფეხბურთო ინდუსტრიაში. მაქსიმუმს გაიღებს კლუბი, გუნდი, ამისთვის რომ კროკობეთთან ერთად წარმატებას მიაღწიოს, როგორც საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში, იგივე ევრო ტურნირებში. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჯერ კიდევ არაფერია და მთავარი წარმატებები წინ გველოდება.